სანამ გადენებას ემოცია შეიფარებს, ფიქრებმა შეიშალეს, აზრებმა შეიცვალეს, სადაც ღალატი და სიძულვილი შეიყვარეს, ანუ არ ეცადეს თუკი ვერასოდეს ვერ იწამე. წელიწადებს ვაცილებ ვაცივების გონებას, ვიმძიმებ ამ ემოციებს, ვაფიქრებ თავად ცხოვრებას ჩემს თავს და თუკი ოცნებები ვერ ჩანს, მაინც ჩემებული ძველი რეჩი შემყავს. დრო ისევ გავიდა და გავიხსენე მომენტი საიდანაც შორს მოჩანდა გზები, ისევ მოვედი გადმოვედი ეს მთები, მაგრამ აღარ მესმის ხმები, თითქოს აღარ მაგონდები. გემი ჩაიძირა ტალღებში, ქარებს გადაყვა გემი, მე ჩემი აზრების ყელვებს ალბათ გადავურჩები, მე ისევ დაყოვნებული მიცქერენ მეგობრები და ისევ სავთისფერი არის დაშვებული ფრთები. დაიმორჩილა ამ მონეტებმა კომენტები, მე ისევ მომენტები დაგიხატე პორტრეტები, რჩება სიმართლედ მუდამ დაფიქრებული წლები და ამ დაბრკოლებებს მუდამ გაღიმებული ვხვდები. ამის მერე თუ აღარ იქნება ჩემი ძვლები, იმედს ვიტოვებ რომ მაშინ მაინც შევიცვლები, მშვიდად მოვკვდები სამშობლოს თუ შევეწირები, მაშინ ვიმღერებ როცა მისმენენ ჩემი ძმები. ვიცი დაგეკარგა ჭეშმარიტი არსი, ეგ ყოველი სეანსი დარჩება ისევ ფარსი, არ ვიცი მე რამდენი არის გამოსილი კაცი, ვფიქრობ სიმართლე თუ არ არის რა არის წერის ფასი. ჩემი შინაარსი შეღამების მსგავსი, არაფერი არ რჩება შეფიქრებს ძვირფასი, სანამ ცარიელ ოთახში აქ ისევ უტყამს ბასი, უნდა შევავსო ბითი, მინდა ერთი ნაფასი, გემუქრებიან მასით, არ შეიძლება მასე, რას დაემსგავსე ეგრე ვის დაევასე, ეგრე ვის დაებაზრე ოცნების აშენებაზე, მაგრამ ნახე არაფერი აღარ დარჩა შენებაზე. აზრი აღარ ვიცი წერის, მაინც არაფერი იცვლება, მაგრამ ყოველდღიურად ჩანაწერები იქნება, საჭიროა მიგნება გზების თუ გინდა გაგნება, ისე ვერ გაიგება თუ რას გვიბირებს დანგება, რაღა გექარაგმება ან რატო გინდა აგება, ოცნებების სიცრუის კოშკების მერე წაგება, მე ყველა კარის გაღება მინდა ყველაფრის აღება, მაშინ როცა მთვარე სინათლე სხვას ეთამაშება, ეს არა უნდა იცოდეს აქ თავიდანვე ბავშვებმა, რომ არ ღირს მოძებული შანსების ხელიდან გაშვება, როცა წავალ ჩემი ჩანაწერები ხო დარჩება, რამდენი თავს იგიჟებს და რამდენიმე ქაჯება, არაფერი არ რჩება აქ გარდა მოგონებების, ანუ ისევ სიმართლის თუ მოგონილი სცენების, საცდულში ჩაფენა მიწევს მე მათი ფენების და ფეხებ ქვეშ გაფენა ისევ მათი ჭრელი ფერების. ამ ყველაფერზე ძმაო ვაშლაც კი არ მიღირს ნერვების, გამოვლილი თემების თუ ჩამოშლილი კედლების, გადაჭრილი ვენების თუ გადმოღვრილი ცრემლების, შერჩენილი აზრების თუ გამოწვილი ხელების. არ მაქვს რჩევების რას მირჩევ, აღარ შევები ავირჩევ, მარტოობას ისევ ვიჩვენ, გონებაში არ დამირჩე, არ დამძიმდები თუ დაიჯერებ ბეჭვებს არ გაიჩენ, არ გაცურდები და მგონია რომ თავსაც გადაირჩენ. ანუ ამ გარემოში მე ისევ ისე მომეწყინა, სადაც იყო უზნეობა, როგორ უნდა მომელხინა, როცა ჯვარი ვითხოვე და მაგრამ მაინც მომერკინა, რა გინდოდა ხალიჩებზე ოქრო ვერცხლი მოგეფინა, ჩემში მარტოობამ დაიდობინა და ჩემი თავის გამაგებინა, უნდა მომესმინა თავის თავად, ყველაფერი კარგად იქნებოდა თავის თავად.